დემოკრატიული მოძრაობა სახალხო კრების წევრის თორნიკე არევაძის დაკავების ფაქტს ხელისუფლების მხრიდან პოლიტიკურ ტერორად აფასებს. პარტიაში აცხადებენ, რომ არევაძის დაკავება მის პოლიტიკურ აქტიურობას უკავშირდება და 8 მარტს რუსთავში მომხდარ ინციდენტთან სახალხო კრების წევრს ბრალი არ მიუძღვის. ადვოკატი განმარტავს, რომ თორნიკე არევაძის საქმესთან დაკავშირებით გამოძიება დარღვევებით მიმდინარეობს. ადვოკატი ამტკიცებს, რომ სასამართლო მიკერძოებულ განაჩენს გამოიტანს. საქალაქო სასამართლოში თორნიკე არევაძის საქმის განხილვა ხვალ არის დანიშნული. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში არევაძეს 3-დან 5 წლამდე პატიმრობა ემუქრება. მიმდინარე წლის 27 აპრილს სტუდია ობიექტივის ეთერში მან ღია დისაუბრა რუსთავში სამთავრობო გუნდის და ვანო მერაბიშვილის მიერ მოწყობილ ფარული შეხვედრების დეტალებზე. სწორედ ამ ეთერიდან რამდენიმე დღეში თორნიკე არევაძე უკანონოდ დააპატიმრეს. თორნიკე არევაძეს მონაწილეობა ამ ინციდენტში არ მიუღია, რადგან მხოლოდ დაინტერესებული მხარის ჩვენებები იქნა გათვალისწინებული. ეს იყო ტენდენციური მიდგომა გამოძიების, რომელსაც მისთვის ბრალი დაედოთ ამ დანაშაულში.